აგერჭა ეგრეთვე წყარო მოყვანილი წყალი, გაზი შემოყვანილი. ამას ყველა ეს არ იყიდის. დასხმული მზა ეზოში მოყვანილი. რუსი იყიდეს სიხარულით. არაფერი უყვარა რუსებს. კუჩინი ადგილი. ეს მალხაზის ეკუთვნის თუ იმას? წესით ესა სახლი. მალხაზი ჩემ ობიექტში წერია. აა. ჩემთან წერია ობიექტში. და ზევით წერია გიოიგენი? გიოიგენი ზევით წერია. კი, მაგრამ აქ ხომ იმას დურიკობიძიას დახარჯული აქვს ფულები, გაკეთებული აქვს, აშენებული აქვს. ხო და იმას იმაშობა რომ წილი მაქვო, ხანუმ. მეც გვაქო წილიო. ხო, აქაურობა მას აქვს, აი გიოს ეკუთვნის წესით ხომ თუ არა? მე გიოს ჩავყე გობულეთში. ხო. გიოზე უნდა გეგემეწერა. ხო. მალხაზიზე არ ვაძებთ. მალხაზი არის იქა და იმის გიოს გადავაწერ და. მალხაზის წესით ახლა იმ მიწაზე და იმ მიწა ერგება მალხაზის რა. ხო. ხო და იქნება და ქორწი და ქალი ბაღით იქნება ჩემთან და ვიცხოვრობ. ქალმა უმტყუნა, ქალმა არ წამოყვა აქეთ. ხო და გადაწერი თუ არ გადააწერეს. იგინის გარეშე. იგინის თან დასტურობა იგინი უნდა იყვნენ აქ. აა. არ არ დაწერეს. მალხაზი მისი ბაღნები ყველა ჩემ მაშინ ჩემ ობიექტში. და მალხაზის უტევებ აქაურობას, ანუ თუ რას ამბობ, რას ფიქრობ? ხო და ჩამოვიდეს და მაინც წერია ჩემ ობიექტში და მე რა უნდა უთხრა ახლა ამ ჩამოვა? ნუ კი, მაგრამ მალხაზიმ რომ ჩამოვიდეს აქა ხომ ახლა დურიკობიძეს აქვს დახარჯული, აშენებული და ამშვენებული. აშენებულს ვინ უტევს მას მალხაზის? აშენებული ვინ მისცა, ვინ უტია ისე? იმ ხელას გამიდა მოაშენე. მე მოაშენე, არ მის არ მუშენებია. დურიკოი ორ წელიწად კრასნოდარში იყო. იქ ემზადებოდა, იქ შეებარებია. არა, სახლი, რემონტი, იგინი, ყველაფერი. მერე ჯარში წაიყვანეს, ორი წელი ჯარში იყო, ოთხი წელი. იქიდან ჩამოვიდა, შეირიცხა ბათუმში. ხუთი წელი ისწავლა, თან მერე მუშაობა დაიწყო და ჩემზე იყო ყველაფერი, ჩემზე. იქით პირიქით ფულებს იქით ვაძლევდი. იქით უგზავნიდი. ყველა. მისი ოთახი დაკეტილი აქვს, წასულია. დაკეტილი აქვს. შენ ხარ 100 წლიანი ბაბუ. შენ ჩამოვა მალხაზი, ახლა მე რას ვესწყვე მალხაზის? მომისმენ. მე რა ვიცი ამდენ ვიცოცხლე, ვეტყვი. ვინც ხარ მომიყვა. იმ ფერი რომ საჭმელი გიმიკეთოს, სისუფთავე გიმიკეთოს. დამლაპარაკი მყავდეს სახლში. ბედში გავხდი და გავეჭდი და. ან და გაყიდე ბატონო. გაყიდე. შენ სამიხვალს გაყიდეო რომ მაიმუნები? ბატონო სახლში აწყა წავა. რა ის უბანო ამ ხელა შრომა გაქვს ჩადებული რა ის უბან მაი გერგება შენ და გეგადრება? აა, ეგ არის ე და მე ან მე იყო ამ ფერი ვინც ხარ დააწერე რომ შენ მინდა იმ ფერს. ან ჩამოვიდა დაჯექ. მალხაზის ახლა ცხოვრება იქ აქვს აწყობილი. იქ აქვს აწყობილი. ახლა რომ გითხრან მოსკოვში ჩაო, ჩეხვალ და იქ იცხოვრებ, ვერ იცხოვრებ, იმიტომ იმას ასე აქვს აწყობილი. იყავ იქა და იქავე პირმათი იგი ვერ ევტანე. ასე ახლა მალხაზისაც იქ აქვს ცხოვრება, საქმე, ბიზნესი. აქ ჩამოვდეს რა ქნას ახლა მარტო თხილებს ხომ არ შეხედავს? ხო და რა ქნა, მე რა ვქნა ახლა შენ ჭკვიანი ბიჭი ხარ და შენ ჭვავს გკითხავ. ჩემი ტვინი იგი აღარ მუშაობს. რაფერ მეგცემ მითხრა. რაფერ ჯობია? უნდა დაურეკო გიოსაც, მალხაზისაც, ერთად და ელაპარაკო ორივეს. ჩამოვდნენ და ჩამოვდნენ, ველოდები. ერთად და ერთად ელაპარაკე რომ. ასე გადაწყვიტეთ ან ასე გადაწყვიტეთ. როგორ სამივე კაცები აგერ ვართ, ერთად ვართ. ო და მაგას დავუჯდეთ და ისე გადავწყვიტეთ, რომ არც მწვადი დეიწვას, არც შამფური. ყველაფერი რომ კარგად იყოს. თქვენც მითხარით თქვენი აზრი, მეც გეტყვი ჩემ აზრს ეტყვი და ერთად ერთიანად ლამაზად მოგვარდებით. მათი არაფერი არ მინდა. მე ჩემი პენსია საჭმელ სასმელში მეყვება, ტანზე არა არ მინდა ყიდნა და ფეხზე არ მინდა და ფერი. კი ბაბუ, მაგრამ შენ აქ ახლა ყურადღება გინდა ბაბუ, მარტო ხარ ამხელა სახლი, კარი არა, მაგას ვამბობ და ხო და გაგაწყვიტონ. ან მეიყვანონ მე ფერი შემხედონ ამ ოჯახს შეხედონ, ან რა ვიცი რა სხვა ფერი იტყვიან, რა ვიცი. ან მევიდეს ხომ, ან გიორგი, ახლა გიორგი აქეთა, მაგრამ გიორგისაც ახლა ბათუმში აქვს სამუშაო და აი მე მგონია ქალით ვერ არის. ქალით აშლილია მე მგონი. აქ უნდა ახლა რა ვიცი რა ფერი იქნება და მე არ ვიცი რა მოხდება. გიოიც კაი ბაღანაა ისე. კაი ბაღანა, მაგრამ რა თქმა უნდა. არ ვიცი რა მოხდება, არ ვიცი. რა მომელის არ ვიცი. ფიქრი, ასე მარტო დამდგარი ფიქრობ და გავუბეჭდე. გავაფრინავ. მახსოვრობა აღარ მაქვს. ორივე მოყარე და დელაპარაკე რომ ისე რომ შენ მარტო არ დარჩე უყურადღებოდ. მე მაგაზე მაქვს საქმე, სხვა ფერი არა. ამას აქში ახლა მარტო მე ვერ გუძლებ ახლა მარტო და ამას აქში ახლა მარტო არ შემიძლია. ერთი დღე და ორი დღე რომ იყოს და ხუთი დღე, კი. ერთი აღარ შეიყვანო და მოგანურიო. აქედან რომ დავიწყე ასე, აქვე ტუალეტთან ასე გამოდის თხილები. ის აქეთა ხმელი თხილები გამოვჭარ. გავროკლე, ფაჩხი დავწვი და აღუდებულია ადგილ-ადგილ მოგროვილი ადგილ-ადგილ კუჭდება. აი ეს ამოსაზიდი არ შემიძლია რომ ფხარზე დევწო და ფეხი მტკივა. დავაწვე და ამოვზიდო. არ გინდა ძალიან თავი არ გადაწყვიტე. ხო. აა რა ვქნა? იქითა ის იქითა კანალს იქითა ესე წასული, ელე გამოსაჭარია კიდე. გასაცლელია. აი აქ წაბლები აგრა მთხრობლების წინედან. ესენი გასაცლელია მთხრობლების უკან წაბლებია გასაცლელია იქითა თხილების სულ გასაცლელია. აქ ღობე გადის ასე შუაზე, იმაზე და ესენი ჯამულად გავაცლელი. გიოს ელაპარაკე და მევიდეს და დასჯეს აწყობილი დამშვენებული სახლი კარია, აგე გამზიარებული ყველაფერი აქვს და იქ არ თუ დატევს და ვიცას ეს ახლა გიოს ეკუთვნის და წესით და რიგით ახლა გიოს ეკუთვნის აგი და მალხაზის უფრო ზედა მხარე არ ეკუთვნის წესით, რა ვიცი ახლა შენ როგორ გადაწყვიტავ, რას ფიქრობ? მე რაც ხაფერ მათ უნდებიან ისე მე აგიც ანტრად რჩება, აგიც რჩება, რაც მინდა მე. აგიც მათ იყოს, იგიც. მათ მოწყვენ მაგე. მე არც ერთი არ მინდა. აღარ შემიძლია მე მუშაობა. ჩემი მუშაობა всё, ჩემ იმაში. ხელი მიკანკალებს, ფეხი მტკივა. იქიდან შეშები აყუდებული ინახე. აგერ აყუდებული, აგერ ეგერ გაყრილი მაქვს. იქით. არა, ამაზე რომ ამბობდი მალხაზის დუტეო, მაგას ვფიქრობ, მაგას ვამბობ და. არა რომ მალხაზის დუტიო უკვე იგენთან არ გამოვა კარგად. გიოსთან იგენთან. მათ მოწყვენ ეგ რაც უნდა ისე რა ვიცი. ისე უნდა იყოს, რომ მერე მათ შორის იგენ შორისაც საჩხუბარი არ დარჩეს რა. რაზე უნდა დარჩეს, რაზე? რატომ უნდა დარჩეს? მაშინ ის მიწა გაყიდოს და გაყიდოს ერთმა ჩემ ჯვაზე ფარა და აქეთ დაანებოს თავი. ვინ? ან გიომ ან იმან მალხაზიმ. იმას ყველა იყიდი შუ ბაღლაზე. მანდარინა ის არის შიც ყველაფერია ხეხილი ისინი ამსილი. სხლები, ვაშლები. ყველაფერია შიც.